მარიამ, გამარჯობა. გამარჯობა. მე შენ შეგპირდი, რომ ყველა საქმეში უნდა ჩაერიო. მე თუ არ ვიქნები, იქნები შენ, ხო? პირველი პირი. პირველი პირი ყველაფერში უნდა ჩაერიოს, რომ არ მოატყუოს გაგუასნაირმა თანამშრომელმა, ხო ესეა? აქედან გამომდინარე, მოდი, დავიწყოთ მე და შენ. მე როგორ დავიწყე ბიზნესი? ბიზნესი იწყება აქედან არ იწყება. ბიზნესი იწყება აქედან. აქედან დაწყებული ბიზნესი მიაღწევს აქამდე, მაგრამ აქედან დაწყებული ბიზნესი მიაღწევს აქამდე. ამიტომ ხარ პროფესიონალი. ამიტომ მინდა რომ მე კი მომცეს ზევით დავრეკე და მითხრეს, რომ 130 წელს გაძლებო, მაგრამ ერთ დროს ხო არ ვიქნები და ვიღაცამ ხო უნდა იცოდეს. ერთი სიტყვით მოდი, ერთს გეტყვი. შენ მითხარი, რომ რატომ უნდა დაეჭირათ შენნაირი ადამიანი, ხო? ციხეში რა გინდოდა? აი სულ მაქვს ეგ კითხვა. უყურე. ციხეში იმიტომ წავედი, რომ იქაც მაინტერესებდა რა იყო რეალურად. იქ სხვა ცხოვრებაა, აქ სხვა ცხოვრებაა. ესეც თუ იცი, ისიც თუ იცი, მერე უფრო მაგარი ხარ და უფრო გამოცდილება მიღებული გაქვს და უფრო ბიზნესი კარგად გამოგივა. ერთ-ერთი ჩემი დაჭერის მიზეზი იყო ეს პიკაპი, რომლის შემოყვანა თურმე ესეც აუგზალიათ ახლა, მაგრამ ჯერ ხმამაღლა არ ვიტყვი, იმიტომ რომ ნახოთ კიდევ ხვალ წესიერად გავიკითხავ. აი ეს პიკაპი ჩვენ შემოგვყავს 30 წელიწადია და ჩვენ ამას შემოვიყვანთ ქვეყანა რო დაინგრეს. თუ ამას არ შემოგვაყვანიებენ, მაშინ ბიზნესსაც გავაჩერებთ. უყურეთ. არ უნდა გავაჩეროთ. ხო, აი უყურეთ. პიკაპი, საერთოდ პიკაპია, ძალიან დიდი მოთხოვნა აქვს, ძალიან კარგი ავტომობილია და შეხედე რა ფერი გინდა, როგორი გინდა ჩვენ ეს გვყავს. აი ეს არის პიკაპი მარი და ჩვენ ახლა რას ვაკეთებთ? ჩვენ აი ამ წუთას აი ამ პიკაპს ვარეკლამებთ და ვარეკლამებთ მთავარი ამ პიკაპისთვის არის ეს უკან საბარგულს ეძახიან. ერთ-ერთი ჩემი დაჭერის მიზეზი, ერთ-ერთი 10-დან იყო, რომ არც პიკაპი შემომიყვანა, არც მანქანა შემომიყვანა საერთოდ და არც კანოპე. უყურე, ამ ავტომობილზე კანოპე ჭირდება, გინდა არ გინდა ჭირდება. და შენ შეხედე ახლა, აი ჩვენი აქედან ჩვენ ვართ ოფიციალური დილერები აი ამ კანოპეების. მოდი გიო, აი წუხელ ჩვენ შემოვიტანეთ, ნახე მარი, აი ეს კანოპეები. ეს აი ხო ვიზუალურადაც კარგია. კი, ძალიან. აი როცა საქართველოში რაღაცა კეთდება, რაღაცას აკეთებ, აი უნდა გიხაროდეს, ხო? რაღაცა შემოაქვთ. მე ამას აქ 20 დღეში გავაკეთებ ამის წარმოებას მაგრამ ესე მომიხაკუნებენ და მეტყვიან არ გინდა ბიჭო, ეს ერთ-ერთი პარლამენტარის ძმის ბიზნესია და რა ვქნათ მერე? არ გაცდიან. და არ მაცდიან. ცხოვრებას არ მაცდიან, მუშაობას არ მაცდიან. ზუსტად იციან რამდენ ფულს შევლობ. იმათ მას და ამათ მას. ზუსტად ითვლიან ჩემზე უკეთესად იციან რამდენ ფულს შოულობ. კი, იციან. აი უყურე, ეს კანოპეები, გიო, ეს კანოპეები შემოვიდა წუხელ. და შემოგვივიდა 300 ავტომობილისთვის. შეხედე. აი ეს ყველაზე საუკეთესოა პიკაპებისთვის. ჩვენ ეს გვაქვს Toyota-ს, Nissan-ის, Mitsubishi-ს, Ford-ის, Mercedes-ის, აი ნებისმიერი, რატო იცი, რაც ადგილზე გვაქვს, ვიცით საქართველოში რომელი პიკაპები დადის, ხო? თუ ამ წუთას მე აქ არ მაქვს, შეგიძლია მოიყვანო ის შენი პიკაპი, რაღაცა ზომები ხო არის და ზუსტად ზომებს ავიღებთ, გავაგზავნით და ჩამოვიტანთ და ერთ თვეში ჩაგაბარებთ. მეტი რა ქნას ამ ადამიანმა, არ ვიცი. ერთმა გოგომ დამირეკა. ძალიან კარგი კაცი ხარო. მომწონ ხარო. ყველანაირად, მაგრამ ქალთან ახლოს არ მიხვიდეო და ახლა მინდა ის რო არის რულეტკა, ხო იცი? ხო. და უნდა გავზომო და ნახევარი მეტრი რო არ მოვიდე შენთან, მაგრამ მაინც მოვალ. მაინც მოხვალ, თქვენ მაინც მოხვალთ. შენ თუ გინდა მოვალ. ანუ მე გაძლევთ უფლებას და ვისი რა საქმეა არ ვიცი. ახლა რა არის კიდევ ერთი მთავარი თემა. აი ეს მარი არის პადიომნიკი. რატომ? აი შეკითხვას გისვამ. ჭკვიანი გოგო რო არ იყო აქ არ იდგები, ხო? უზომოდ განათლებული ადამიანი ხარ. ჭკვიანი გოგო ხარ და შეკითხვას გისვამ. რა უბედურებაა ამოდენად საქართველოში, რომ აი ეს ვერ გააკეთო, აი ეს. აი ეს რო ვერ გააკეთო. ამის წარმოებას გულისხმობ? აი რა წარმოება ეს, მარი ხვალ ვიტყვი და ზეგ გავაკეთებ აქ. რა თქმა უნდა. მაგრამ მერე მეტყვიან რომ ერთ-ერთი მინისტრის ბიძაშვილი თუ სიძე შემოაგეს და შენ ხელს უშლიო ბიჭო გაგიჯდები კაცი. იმანაც გააკეთოს და თქვენც გააკეთოს. ეს არის ჩვენი უბედურება. აი იმან არ იცის როგორ გააკეთოს, გაიგე, მაგრამ ბიძა ყავს ეგ რძევით. მე არ მყავს ბიძა. ამ წუთას მე პატრონად მიმაშინი შენ. მე? შენ. უყურეთ, მარი. უყურე. ეს არის რა არის პადიომნიკი? პადიომნიკი არის რაღაც ამ ავტომობილს გაუფუშტა, შემოიყვან, აწევს, გააკეთებ, ჩამოიყვან, წაიყვან. გინდა არ გინდა ეს ყველას სჭირდება, ხო? კი ბატონო. უყურე. აი შეხედე, რამდენი ნაწვალებია, მოდი. შეხედეთ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის 4 ტონა ნახევრიანი. 500 კაცს შემოქონდა ეს საქართველოში, მაგრამ მარტო გელა ბარკალაიას იყიდებოდა. რატო? ისმება კითხვა, რატო? იმიტომ რომ კარგი შემომქონდა, იცის ახლა საქართველოში ადამიანი არ დარჩება მას რო ამ გადაცემას რო არ დაინახავს, ხო? ყველა მიცის, რომ ყველა იძახოდა, რომ ბარკალაიას პადიომნიკი, ბარკალაიას პადიომნიკი, ბარკალაიას კანოპი, ბარკალაიას პიკაპი. აი უყურე, ის არ შემოიტანო, იმიტომ რომ იმას შემოაქო და კაროჩიო რა, პა-ბრაცკი. თუ არა და კი იცი, პა-ბრაცკი, თუ არა. მიყვები იცი, ხო? მერე შედეგი. ვიცი ნამდვილად. ეს არ შემოიტანო, იმიტომ რომ ჭიჭიკო შემოაქო, ჭიჭიკო ბენდელიანი როა, ხო იცი, იმას შემოაქო. მანქანა არ შემოიყვანო. მითხარი რა გავაკეთო, რამე მირჩიე. მინდოდა მასაჟის ბიზნესი გამეკეთებია და ტაილანდიდან შემომიყვანა მასაჟისტები. სხვა რა გავაკეთო მითხარი. რო დავიბადე. იმის შემდეგ ავტომობილსა და მის ირგვლივ რამე თუ არსებობს, ამ საქმეზე ვმუშაობ. გეკითხები, გელა ბარკალაიას შეუძლია საქართველოში 15,000 ადამიანი დაასაქმოს, ესე უყურე, აი ესე. მარტო ტაქსი რო შევცვალო, ხალხი გაიხარებს და 35,000 ადამიანი ეგრევე დასაქმდება, ხო? მაგრამ შენ უნდა მომიგვარო. მე მოგიგვარე. აი, შენ მომიგვარე. ახლა უყურე, ეს არის პადიომნიკი და მინდა უთხრა მოსახლეობას. ჩემი შეჩერების ერთი მიზეზი იყო ეს სამი რამე, ერთ-ერთი. ეს ახლა უკვე ისევლე ჩემს პარტნიორთან, უყურეთ, ჩემი დაკავებიდან ვირთხებმა, ხო იცი, ვირთხა რა არის, ხო იცი, ვირთხა. ვირთხა სახელი არის გამოგონებული ციხეში. იმ ვირთხებმა იხელთეს რომ ამასთან მივიდნენ ამ ქარხანაში და უთხრეს ბარკალაია ციხიდან არ გამოვა ის დაიჭირეს. აქაც მივიდნენ ვირთხები, აქაც. პიკაპთანაც მივიდნენ და ვირთხები იქაც მივიდნენ. ახლა არც ეს აქვთ, არც ის აქვთ, არც ეს აქვთ და გელა რო გამოვიდა ისინი ფარჩაკები არიან და არიან ჩვეულებრივი ვირთხები, ხო? იმიტომ რომ დრო ყველაფერს ალაგებს. კი ბატონო, და თქვენი დროა. ძალიან მალე უფრო დალაგდება. არ უნდა იყოს პრობლემები ქვეყანაში. ახლა გეკითხები, გიო, ბიძია, შენ განათლებული ბიჭი ხარ. რატომ უნდა შეიძლებოდეს გიოსთვის და რატო არ უნდა შეიძლებოდეს მარისთვის? აი ამიხსენე. მე ვერ ხვდები. რატომ უნდა შეიძლებოდეს შენთვის და რატო არ უნდა შეიძლებოდეს მარისთვის, ხო? ქვეყანა მაშინ წაიწევს წინ და არ იქნება ესეთი ერთმანეთის გადაკიდება, როცა ხელი მაგიდაზე დაარტყამს, ვინც უნდა დაარტყას და თქვას, მარიც, გელას და გიოს ჩემთვის ერთია. ბიზნესი აკეთეთ, ბიუჯეტში ფული შემოიტანეთ. არის ესე? ესეა, გეთანხმებით. რატო უნდათ გავიღვიძოთ? არა, ევროპა რატო გვინდა? ევროპაში შენ ვერ ნახავ ისეთი, ასეთი, მიდი და სუფთად აკეთე ბიზნესი. თუ რამე პატარა პრობლემები არის, მაგ გამოსწორდება, ხო? ახლა უყურეთ. აი აქ ჩვენ ვაკეთებდით დღეში 200 მანქანას. მარტო აქ არა, ჩვენ მთლიანად სისტემაში. ყველაფერი გაკეთდა იმისთვის, რომ ჩვენ მონაწილეობა არ მივიღოთ ტენდერებში. და დღეს რა ხდება? აი ეს გაუბედურებული, აი ეს კანოპეები გაუბედურებულს ყიდულობს სახელმწიფო. პიკაპებს ყიდულობს სამჯერ უფრო ძვირად და გაფარჩაკებულ პიკაპებს სამჯერ უფრო ძვირად და პადიომნიკს კიდე ოთხჯერ უფრო ძვირად. აი ეს მოხდა, მეტი რა მოხდა მითხარი. კაცო, მე ყველაფერი მომაქვს კარგი, აი მოვიდეს ვინც გინდა ექსპერტი. აი ვინც გინდა ექსპერტი მოვიდეს და მითხრას, რომ აი ამ პიკაპს რომელიმე პიკაპი ჯობია. ან ამ პადიომნიკს რამე პადიომნიკი ჯობია, ან ამ კანოპეს რომელიმე კანოპე ჯობია. ბიჭო, კარგი მომაქვს. ხარისხიანი მომაქვს და ფასი არის იაფი. ახლა გიო, მოდი ერთ წუთი. მარი, ერთ საიდუმლოს გეტყვი შენ. აბა. მე სურვილი მაქვს, რომ შენ იყო საქართველოში ყველაზე მდიდარი მილიონერი, მილიონი რა არის? მილიონი ღირს 10 მანქანა. ყველაზე მდიდარი ქალი ბიზნესმენი. და ეს იქნება. მაგრამ მომისმინე და საღამომდე გასწავლი, ხო? საღამომდე. უყურე რა არის. ბიზნესი იწყება ნოლიდან. ახლა აი ესეც უნდა გიხაროდეს ამის შემოტანა, ამასთან დავაჭრება, როგორც მანქანასთან. იგივე პადიომნიკთან. ახლა მოდი. რატომ ჯობია კაცო ჩემი სხვისას? უყურე. მიდიხარ შენ და გეუნებიან გინდა პადიომნიკი კი, იქ ბარკალაია ყიდის იაფად და მეც იაფად მინდა. თუ იაფად გინდა, ერთ-ერთი საიდუმლო არის უყურე. ამას აქვს სისქე. სისქე. ეს არის ვთქვათ ექვსიანი. სამიანს გაგიკეთებო. ბიჭო, ვიზუალურად იყოსო პადიომნიკი და გამიკეთეს ისა სამიანი სისქე რა და მანქანას ან აწევს, ან არ აწევს და გინახია ტელევიზორში რამდენი დანგრეული მანქანა, ხო? აი შეხედე, ეს არის ჩათვალე ორიგინალი პადიომნიკი, ორიგინალი კანოპე, ორიგინალი პიკაპი. ჩვენ თავმდაბალი ხალხი ვართ, მთელ საქართველოს ვეუბნები, რომ ჩვენ რაც შეგვიძლია ყველაფერს გავაკეთებთ. ჩემთვის მთავარია, რომ გიოსნაირი ახალგაზრდები, თქვენნაირი ახალგაზრდები, მარი, ბიზნესში ჩაერთოს, იმუშაოთ, წესიერად იმუშავე და ყველაფერი გამოგივა. დაიწყე ნოლიდან ზოგიერთი აქედან იწყებს, იმიტომ რომ მამამისის გადმოცემულ ბიზნესს ვერასდროს ვერ გაუძღვება, იმიტომ რომ აქედან უნდა დაწყება. პირდაპირ სკამი უნდა არა. აქედან როცა დაიწყებ, აბა ნახე არაბეთში როგორაა. ბებერი მამა ზის სკამზე და შვილებს უყურებენ და აბა როგორ მუშაობენ, ფიზიკურად მუშაობენ და ერთ მნიშვნელოვან რამეს გეტყვი. არაბეთში, ვთქვათ, არაბეთში როგორ არის. მამა სანამ არ ეტყვის შვილს დაჯექიო ფეხზე დგას ესე. აი წესი, კულტურა. აქ სამი პამიდორი რომ მოგიტანო, სამი პამიდორი რომ მაგიდაზე დადონ, შვილი ორს წაგარტყმებს გადაყლაპავს მამაჩემ არ მომასწროსო, ხო? აი ესეა და ამიტომ მერე არ მიდის საქმე. ეს ჩვენი ბრალია მერე. კიდევ ერთჯერ მე თქვენ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. თქვენ ახლა დიდი ხანი არ არის მოხვედით, მაგრამ მე მგონი კმაყოფილი ხარ აი ამ ჩვენი მუშაობით, თანამშრომლობით. მე კმაყოფილი ვარ, იმიტომ რომ მე რა მინდა და რა მიხარია, ის მიხარია, რომ თქვენ კარგად ხართ, ბიზნესს სწავლობთ, იცით და დღეს თუ არ იტყვი, ხვალ მაინც იტყვი, რომ აი ბევრი რამე ვისწავლეო. მოდი. მე ყოველ დღე ვსწავლობ ბევრ რამეს თქვენგან. გისურვებ წარმატებას და და ამაყი ვარ, რომ აქ ვარ. და ურჩიოთ მთელ მოსახლეობას, რომ მე იგივე ადამიანი ვარ, თქვენი მეგობარი ვარ, რიგითი ქართველი ვარ, რიგითი მაცხოვრებელი ვარ და ყოველთვის ვიქნები ესე. აი ამ სიმაღლეზე. მე თქვენთან უფრო მინდა ძმაკაცობა, ვიდრე პარლამენტარებთან. გისურვებთ წარმატებებს. ნახვამდის.